პირველი კვირა. ინდუქციური ტექნიკა, სხეულის ნაწილები. ამ მედიტაციისთვის უმჯობესი იქნება თუ დაჯდებით, გამართული ზურგით. დახუჭოთ თვალები და რამდენჯერმე ნელა და ღრმად ჩაისუნთქეთ, გონების და სხეულის მოსატუნებლად. ჩაისუნთქეთ ცხვირით, ამოისუნთქეთ პირით. ისუნთქეთ ძალიან ღრმად, ნელა და თანაბრად. რითმულად ჩაისუნთქეთ და ამოისუნთქეთ, ვიდრე აქ და ამ მომენტში არ ჩაიძირებით. აწმყოში ჩაძირვით, უკიდეგანო შესაძლებლობების სამყაროში ხვდებით. ახლა კი გააცნობიერეთ სივრცე, რომელიც სივრცეში უჭირავს ტუჩებს. და იგრძენით მოცულობა, რომელსაც ტუჩები სივრცეში იკავებს. ახლა კი გააცნობიერეთ სივრცე, რომელიც უჭირავს სივრცეში ყბას. შეიგრძენით მოცულობა, რომელსაც ყბა იკავებს სივრცეში. ახლა კი იგრძენით სივრცე, რომელიც უჭირავს სივრცეში ლოყებს. შეიგრძენით სივრცის სიმკვრივე, რომელსაც თქვენი ლოყები სივრცეში იკავებს. ახლა კი იგრძენით სივრცე, რომელიც უჭირავს სივრცეში ცხვირს. იგრძენით მოცულობა, რომელსაც ცხვირი სივრცეში იკავებს. ახლა კი იგრძენით სივრცე, რომელიც უჭირავს სივრცეში თვალებს. იგრძენით მოცულობა, რომელსაც თვალები სივრცეში იკავებს. ახლა კი ყურადღება მიაქციეთ სივრცეს, რომელიც უჭირავს სივრცეში თავის ზედა ნაწილს, შუბლს და საფეთქლებს. იგრძენით მოცულობა, რომელსაც სივრცეში შუბლი და საფეთქლები იკავებს. ახლა კი კონცენტრირდით სივრცეზე, რომელიც უჭირავს სახეს. იგრძენით სივრცის სიმკვრივე, რომელსაც თქვენი სახე სივრცეში იკავებს. ახლა კი იგრძენით სივრცე, რომელიც უჭირავს სივრცეში ყურებს.
შეიგრძენით მოცულობა, რომელსაც სივრცეში თქვენი ყურები იკავებს. ცნობიერება მიმართეთ სივრცეზე, რომელიც სივრცეში თავს მთლიანად უჭირავს. იგრძენით მოცულობა, რომელსაც სივრცეში თავი იკავებს. ახლა კი გააცნობიერეთ სივრცე, რომელიც უჭირავს სივრცეში სხეულის ზედა ნაწილს. ბოლომდე იგრძენით სივრცე, რომელსაც მკერდი, ნეკნები, გული და ფილტვები, ზურგი, ბეჭები და მხრები იკავებს. შეიგრძენით მოცულობა, რომელსაც სივრცეში სხეულის ზედა ნაწილი იკავებს. ახლა კი იგრძენით სივრცე, რომელიც უჭირავს სივრცეში ზედა კიდურებს, მხრიდან მტევნამდე. შეიგრძენით მათი წონა სივრცეში. იგრძენით სივრცის სიმკვრივე, რომელსაც მხრები, წინა მხრები, იდაღვები, მაჯები და მტევნები იკავებს. იგრძენით სივრცის ზონა, რომელსაც ზედა კიდურები მხრიდან მტევნებამდე იკავებს. ახლა კონცენტრირდით სივრცეზე, რომელიც უჭირავს სივრცეში სხეულის ქვედა ნაწილს. მუცელი, ნეკნები, ფერდები, ზურგის ქვედა ნაწილი, წელი. იგრძენით მოცულობა, რომელსაც სივრცეში სხეულის მთელი ქვედა ნაწილი იკავებს სივრცეში. ახლა ყურადღება გადაიტანეთ სივრცის სიმკვრივეზე, რომელიც უჭირავს თქვენს ქვედა კიდურებს, დუნდულები, საზარდულის მიდამო, ბარძაყები. იგრძენით სივრცის წონა, რომელსაც წვივები, კოჭები, ტერფები, ფეხის დიდი თითები იკავებს. შეიგრძენით სივრცე, რომელსაც ქვედა კიდურები იკავებს სივრცეში. ახლა კი გააცნობიერეთ სივრცე, რომელიც უჭირავს სივრცეში მთელ სხეულს.
შეიგრძენით სივრცის სიმკვრივე, რომელსაც მთელი თქვენი სხეული იკავებს სივრცეში. ახლა იგრძენით სივრცე სხეულის ირგვლივ. შეიგრძენით მოცულობა, რომელსაც იკავებს სივრცე თქვენი სხეულის ირგვლივ სივრცეში. გააცნობიერეთ სივრცე, რომელშიც ეს სივრცე მდებარეობს სივრცეში. ახლა კი ყურადღება გადაიტანეთ სივრცეზე, რომელიც უჭირავს ოთახის სივრცეს სივრცეში. შეიგრძენით სივრცის მოცულობა, რომელსაც ოთახი სივრცეში იკავებს. ახლა კი იგრძენით სივრცე, რომელიც უჭირავს მთელ ამ სივრცეს სივრცეში. შეიგრძენით სივრცის მოცულობა, რომელსაც ეს სივრცე იკავებს სივრცეში. მეორე კვირა. თქვენ ძლევამოსილი გონის ენერგია გავსებთ, რომელმაც სიცოცხლე მოგმადლად და თქვენს მიმართ უსასრულო სიყვარულს გრძნობს. როდესაც თქვენი ნება მის ნებას ემთხვევა, თქვენი გონება მის გონებას ემთხვევა, ხოლო თქვენი სიცოცხლის სიყვარული მის თქვენ და მის სიყვარულს ემთხვევა, მას არ ძალუძს თქვენს ძახილს არ გამოეპასუხოს. ის თქვენშია და თქვენს ირგვლივ ყველგანაა. თქვენ აუცილებლად მიიღებთ მოწმობას, რომ თქვენი ძალისხმევა შეუმჩნეველი არ რჩება. როდესაც გარე სამყაროს დაძლევთ, თქვენ ცხოვრებისეულ გარემოებებსაც დაჯაბნით, დასწავლილ გრძნობებზე მაღლა დადგებით, აზრობრივად საკუთარ სხეულსა და თავად დროს გადალახავთ, თითქოს ღვთაების კალთას ეხებით. თქვენი ბედი უმაღლესი გონის ანარეკლი ხდება და მასთან ერთად საკუთარი ბედის შემოქმედი ხდებით, მაგრამ ამისთვის საკუთარ თავს პატივისცემით და სიყვარულით უნდა მოეპყროთ. გახსოვდეთ, რომ ახალ მომავალს ვერ შექმნით, თუ წარსულის ემოციებისგან არ გათავისუფლდებით. რომელი ემოციისგან გადაჩვევა გსურთ? გაიხსენეთ, როგორ შეიგრძნობა ეს ემოცია სხეულში და ამოიცანით ცნობიერების მდგომარეობა, რომელსაც ის ჩვეულებრივ იწვევს. დროა მიმართოთ უმაღლეს ძალას თქვენში. მოუყევით მას თქვენს შესახებ
და ჩამოთვალეთ ყველაფერი, რის შეცვლაც თქვენში გსურთ. ღიად განუცხადეთ, როგორი იყავით და რას მალავდით გარშემო მყოფებთან. აზრობრივად გაესაუბრეთ უმაღლეს გონს. გახსოვდეთ, რომ ის აბსოლუტურად რეალურია და მან ისედაც ყველაფერი იცის თქვენ შესახებ. მაგრამ ეს ძალა არასოდეს განგითხავთ. ის თქვენს მიმართ მხოლოდ სიყვარულს გრძნობს. უმაღლეს გონს ამ სიტყვებით მიმართეთ. უნივერსალურო გონებავ, ჩემში და ჩემს ირგვლივ ცხოვრებაში ასეთი და ასეთი ვიყავი. ახლა გულწრფელად მწადია ყოფიერების ამ შემზღუდველი მდგომარეობიდან გამოსვლა. დროა სხეული გონების როლისგან გაათავისუფლოთ. ხილვაცა და არს შორის არსებული უფსკული აღმოფხრათ და სხეულში დაგუბებული ენერგია გამოანთავისუფლოთ. გაათავისუფლეთ სხეული ჩვეული ემოციური კავშირებისგან, რომლებიც წარსულისა და აწმყოს ნაცნობ ნივთებთან, ადამიანებთან და ადგილებთან გაბამთ. დადგა დრო გამოანთავისუფლოთ ენერგია. ახლა კი ხმამაღლა წარმოთქვით ემოციის სახელი, რომლის შეცვლაც გწადიათ და რომელიც თქვენი სხეულიდან და თქვენი სამყაროდან გინდათ რომ მოიშოროთ. მაშ ასე დაასახელეთ ეს ემოცია. ახლა საჭიროა პრობლემის უმაღლესი ძალებისთვის მინდობა და თხოვნა, რომ მანის თქვენთვის საუკეთესო გზით გადაჭრას. შეგიძლიათ კონტროლი უფრო ძლევამოსილ ძალას დაუთმოთ, რომელმაც უკეთ იცის ყველა კითხვაზე პასუხი. უსასრულო გონის წყალობას მიენდეთ და გახსოვდეთ, რომ ის რეალურად არსებობს. ის პატივისცემით გიცქერით და დახმარებისთვის მუდამ მზადაა. მაგრამ ვერაფერს გააკეთებს, ვიდრე ამას თქვენ არ სთხოვთ. მაშ ასე შესწირეთ მსხვერპლად თქვენი პრობლემა ყოვლის მცოდნე გონს. უბრალოდ გააღეთ კარი. გადაეცით შეფუთული ემოცია და სიტუაცია გაუშვით. ნება დართეთ უმაღლეს გონს, წაიღოს თქვენი შეზღუდულობა. მიმართეთ მას შემდეგი სიტყვებით. უსასრულო გონებავ, მე გადმოგცემ შენ და ასახელეთ ემოციის სახელი. გთხოვ გამომართვი და ეს ემოცია სიბრძნის მარცვლად აქციე. გამათავისუფლე წარსულის ბორგილებისგან. ახლა კი თავი იგრძენით ისე, თითქოს უმაღლესმა გონმა უკვე გაგათავისუფლათ დასახელებული ემოციისგან.
მესამე კვირა, დაკვირვება და შეხსენება. ახლა კი ისე უნდა მოვიქცეთ, რომ არც ერთი აზრი, არც ერთი ემოცია და არც ერთი ქმედება, რომელთაც ჩვენი ძველ მესთან დაბრუნება ძალუძს, შეუმჩნეველი არ დაგვჩეს. ამისთვის გონების და სხეულის წინათ გაუცნობიერებელი მდგომარეობები უნდა გავაცნობიეროთ. როგორი აზრები ახლდა თან ამ გრძნობას? გონებაში როგორი შინაგანი ხმები გიჟღერდათ? რას გეუბნებოდნენ ისინი? რომელი ხმის მოსმენა აღარ გსურთ? დააკვირდით საკუთარ აზრებს. ახლა კი ქვეცნობიერი პროგრამისგან ჩამოშორება დაიწყეთ. წინათ როგორ იქცეოდით, როგორ საუბრობდით, ძირის ძირობამდე შეისწავლეთ ავტომატური მდგომარეობები, რათა ისინი აღარასოდეს გაუსხლდნენ თქვენს გონებას. სუბიექტური გონების ობიექტივაციით, ანუ პროგრამის გარედან დაკვირვებით, თქვენ აღარ ხართ ერთი მთლიანობა. თქვენი მიზანი გაცნობიერებულობის მიღწევაა. შეახსენეთ საკუთარ თავს, ვინ აღარ გინდათ რომ იყოთ, რომელ აზრებზე, გრძნობებზე და ქცევის მოდელებზე გეგმავთ უარის თქმას. გამოავლინეთ ძველი პრობლემის ყველა ასპექტი და უბრალოდ დააკვირდით მათ. მტკიცედ გადაწყვიტეთ, გახდეთ სხვა ადამიანი და დაიმახსოვრეთ, როგორ შეიგრძნობა ამ გადაწყვეტილების ენერგია. ახლა კი თამაში ვცვლი ვითამაშოთ. თქვენ სამი ცხოვრებისეული სიტუაცია უნდა წარმოიდგინოთ, რომლებსაც ძველი გრძნობების გაცოცხლების ალბათობა ახლავს და სამივე სიტუაციისას ხმამაღლა წარმოთქვათ. ცვლი. პირველი სიტუაცია. ადრიანი დილა. შხაპის ქვეშ დგახართ. ასრობრივად ემზადებით ახალი დღისთვის და უეცრად ამჩნევთ, რომ ჩვეული გრძნობა გეპარებათ. როგორც კი შეამჩნევთ, ხმამაღლა თქვით. ცვლი. სწორია, ის უნდა შეცვალოთ, იმიტომ რომ ეს გრძნობა საკუთარი თავის მიმართ თქვენს სიყვარულს არ წარმოადგენს. აღარც გენებს მიაწვდით ძველ სიგნალებს, რადგან როგორც იცით, როდესაც ნეირონები ერთდროულად აღარ აქტიურდებიან, მათ შორის კავშირები ირღვევა და თქვენ უფლებამოსილი ხართ ეს აკონტროლოთ. ახლა კი შემდეგი სიტუაცია წარმოიდგინეთ. შუა დღეა, მანქანით სადღაც მიდიხართ და უცებ კვლავ გეპარებათ გრძნობა. მისი თანმდევი მთელი რიგი ჩვეული აზრებით ვართ. როგორ მოიქცევით?
ხმამაღლა იტყვით, ცვლი. სწორია, ის უნდა შეაჩეროთ, რადგან ჯანმრთელობა და ბედნიერება გაცილებით მნიშვნელოვანია წამიერ სიამოვნებაზე, რომელსაც იგრძნობთ თუ წადილს დახვებით. ამას გარდა ეს ემოცია არასოდეს ყოფილა თქვენი თავისადმი სიყვარულის გამოვლინება. ყოველ ჯერზე, როდესაც ცნობიერების მდგომარეობას ცვლით, ძველი ნეირონული კვანძები იშლება და თქვენ გენებზე ზემოქმედებას ცვლით. თამაშის ცვლი კიდევ ერთი რაუნდი. დასაძინებლად ემზადებით. აი საძოლი გაშალეთ და უკვე დაძოლას აპირებთ, რომ კვლავ გეწვიათ გრძნობა, რომელიც ძველ პიროვნებასთან დასაბრუნებლად გაცდუნებთ. როგორ მოიქცევით? ხმამაღლა იტყვით, ცვლი. სწორია, ნეირონები, რომლებიც ერთდროულად აღარ აქტიურდებიან, ერთმანეთს ეთიშებიან. ერთი და იმავე გენებისთვის ერთი და იგივე სიგნალის გადაცემით თქვენ საკუთარ თავს ვნებდით. ამათ კი არავინ და არაფერი ღირს ამქვეყნათ და თქვენ უფლებამოსილი ხართ ეს აკონტროლოთ. მეოთხე კვირა. შემოქმედება. ახლა კი დაფიქრდით, რას წარმოადგენს თქვენი პიროვნების იდეალური ვერსია. როგორ იფიქრებს და იმოქმედებს ეს შესანიშნავი ადამიანი, როგორ იცხოვრებს, როგორ გამოხატავს თავის სიყვარულს და საერთოდ როგორ შეიგრძნობა სიდიადე. ახლა ახალი პიროვნების ყოფიერების მდგომარეობაში გადადით. დროა შეცვალოთ ენერგიის დონე და დააკორექტიროთ ელექტრომაგნიტური გამოსხივების სურათი. ენერგიის ცვლილება ცხოვრების ცვლილებას იწვევს. აზრი შეგრძნების დონემდე მიიყვანეთ და ბოლომდე ჩაიძირეთ მასში. თქვენ იმდენად ძლიერად უნდა შეიგრძნოთ ის, რომ სხეულმა დაიჯეროს, რომ თქვენ უკვე გახდით იდეალური მე. დაიწყეთ გენებზე ზემოქმედების შეცვლა და სხეულს ემოციური სიგნალები გაუგზავნეთ მანამდე, ვიდრე სასურველი მოვლენა რეალობა გახდება. მიეცით თავს ნება, შეგიყვარდეთ ახალი მე. გახსენით გული და სხეული ცნობიერების ახალ დონეზე მომართეთ. დაეშინაგანი შეგრძნება გუნება განწყობილებაში გადაიზარდოს, შემდეგ ტემპერამენტში და ბოლოს ახალ პიროვნებაში. გადადით ყოფიერების ახალ მდგომარეობაში, როგორ იგრძნობდით თავს, უკვე ახალი ადამიანი რომ ყოფილიყავით. მედიტაციის შემდეგ არ შეიძლება ზუსტად იგივე დარჩეთ, რაც მანამდე იყავით.
თქვენ ისეთი მადლიერება უნდა იგრძნოთ სამყაროს მიმართ, რომ სხეულმა ჯერ კიდევ მანამდე დაიწყოს შეცვლა, სანამ ცხოვრებისეული გარემოებები შეიცვლება და ბოლომდე დაიჯეროს, რომ თქვენ უკვე მიაღწიეთ იდეალს. და აი თქვენ გახდით იდეალური მე. თქვენ იძენთ ძალას, თავისუფლებას ყოველგვარი შეზღუდულობისგან, გენიალობას, შემოქმედებით შთაგონებას. თქვენ ღმერთს უახლოვდებით და ეს ყველაფერი თქვენი ჭეშმარიტი არსია. ჩაიძირეთ ამ გრძნობაში. დაისწავლეთ ის, კარგად დაიმახსოვრეთ, როგორ შეიგრძნობა ის. სწორედ ესაა თქვენი ჭეშმარიტი არსი. ახლა კი გაუშვით ეს ემოცია კვანტურ ველში. უბრალოდ გაუშვით. რეპეტიცია. ახლა კი აზრობრივ რეპეტიციას შევუდგეთ. ავაგოთ ახალი ნეირონული სტრუქტურა და სხეული ახალ ემოციურ მდგომარეობას მივაჩვიოთ. შეისწავლეთ ყოფიერების სასურველი მდგომარეობა, რას წარმოადგენს თქვენი იდეალური მე. მიეცით თავს ნება, კვლავ თქვენი ახალი პიროვნების აზრების ნაკადში ჩაღვინთოთ. რას ეტყვით საკუთარ თავს, როდესაც ივლით, ისუნთქებთ? როგორი იქნება თქვენი ჟესტები? რას იგრძნობთ? როგორი იქნება თქვენი ცხოვრება? მიეცით თავს ნება, რაც შეიძლება ღრმად ჩაიძიროთ ახალი მეს ემოციებში და თანდათან ყოფიერების ახალ მდგომარეობაში გადასვლას დაიწყებთ. კვლავ აიზიდეთ ახალ ენერგეტიკულ დონეზე და დაიმახსოვრეთ, როგორია იყო ახალი მე. კიდევ უფრო ფართოდ გახსენით თქვენი გული. ვინ გინდათ იყოთ თვალებს რომ გაახელთ? სწორედ ახლა ცვლით გენებზე ზემოქმედებას. კვლავ შეიგრძენით შინაგანი ძალის მოზღვავება. ყოფიერების ახალ მდგომარეობაში გადადით. ახალი მდგომარეობა, ახალი პიროვნებაა. ახალი პიროვნება კი ახალ პერსონალურ რეალობას ქმნის. სწორედ ამ მდგომარეობიდან ხდება ახალი ბედის შექმნა. ცნობიერების და სხეულის ამაღლებული მდგომარეობიდან თქვენ, როგორც კვანტური დამკვირვებელი, თქვენი განზრახვისთვის მატერიის მისადაგებას იწყებთ. თავი დაუმარცხებლად და ძლევა მოსილად შეიგრძენით. შთაგონების და უდიდესი სიხარულის მოზღვავება იგრძენით. ახალი მდგომარეობიდან სასურველი მოვლენის სურათხატი ფორმირდება, ახალი ბედის ესკიზი.
დააკვირდით ამ პოტენციალს და ის ტალღური მდგომარეობიდან მატერიაში გადაიყვანეთ, საიდანაც შემდეგში ცხოვრებისეული მოვლენა განხორციელდება. რამდენიმე ხანს სურათის შინაგანი მზერით ათვალიერეთ, მასში თქვენი განზრახვა შთაბერეთ და შემდეგ სურათზე გადადით. შეიგრძენით, როგორ ურთიერთქმედებს თქვენი ენერგია ახალი ბედის ჩანახატთან. ახლა მომავალი მოვლენა აუცილებლად გიპოვნით, რადგან თქვენ თავად, თქვენი ენერგიით შექმენით ის. შემოქმედებით პროცესში გადაეშვით და შვიდი თავდაჯერებულობა, ნდობა და ცოდნა იყოს თქვენი თანხლები. გაანალიზება საჭირო არ არის. არ წარმოიდგინოთ, როგორ მოხდება ეს ყველაფერი. განხორციელების კონკრეტული ფორმა თქვენი საზრუნავი არ არის. თქვენ გზავნილი უნდა შექმნათ და დეტალები უმაღლეს გონს მიანდოთ. თქვენი ამოცანა ახალი მომავლის დაკვირვება და მისი თქვენი ენერგიით შევსებაა. უმაღლესი მადლიერების მდგომარეობიდან ახალ ბედში განზავდით. სამყაროს მადლობა გადაუხადეთ ახალი ცხოვრებისთვის. თქვენი შეგრძნებები ისეთი უნდა იყოს, თითქოს სასურველი მოვლენები უკვე განხორციელდნენ. მადლიერება ხომ სურვილების ასრულების წინაპირობაა. თავი იმგვარად იგრძენით, თითქოს თქვენი ლოცვები შესმენილია. და ბოლოს თქვენში უხილავ გონს მიმართეთ და სთხოვეთ ნიშანი მოგცეთ. თუ დღეს შეძელით უმაღლეს გონს დამსგავსებოდით, რომელმაც ყოველი ცოცხალი საკუთარი დაკვირვების ძალით შექმნა, თუ მას დაუკავშირდით და თქვენი ძალისხმევა და განზრახვა შემუჩნეველი არ დარჩა, ის აუცილებლად გიპასუხებთ ცხოვრებისეული მოვლენების ენაზე. იცოდეთ, რომ უნივერსალური გონი რეალურად არსებობს და ახლა თქვენ მასთან დიალოგში იმყოფებით. სთხოვეთ, რომ კვანტური ველის სიგნალი მოულოდნელი ფორმით გეწვიოთ, ისეთით, რაც თქვენ გაგაოცებთ. იოტის ოდენა ეჭვსაც კი არ გაგიჩენთ, რომ ეს უზენაესის ნიშანია და ახალი მოქმედებებისთვის აღგზრავთ. თუ შეიძლება, ახლავე სთხოვეთ, ნიშანი მოგცეთ. ახლა კი ცნობიერება თქვენს განახლებულ სხეულზე, განახლებულ გარემოში და დროის ახალ განზომილებაში გადაიტანეთ. როდესაც იგრძნობთ, რომ მზად ხართ, შეგიძლიათ გაახილოთ თვალები.